საღამო მშვიდობისა. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა გაგიშალოთ ლენორმანის ორაკული ასეთ თემაზე. როგორ ძინავს უთქვენოთ მისი მონატრება, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ვიდეო ტაროს ვიდეო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. Თქვენს წინაშია ორაკული ლენორმანი. Დღეს მოგაწოდებთ აი ამ ორაკულიდან ინფორმაციას. ორაკული უფრო მეტია ვიდრე ტარო, ზოგადად რომ იცოდეთ, უფრო ზუსტი ინფორმაცია მოდის მისგან. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე და მიყურეთ, მომისმინეთ. ყველა სიტყვა არა და ყველა ინფორმაცია არა, მაგრამ რაღაც შეიძლება რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. Რამდენადაც ეს არის ზოგადი გაშლა ყველასთვის და ეს არ არის პერსონალურად ტაროს გაშლა, ამიტომ ვერ შეგპირდებით, რომ ყველა სიტყვა რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. ესე იგი, ორაკული გაიშლება სქემის მიხედვით ასეთ თემაზე: როგორ ძინავს უთქვენოთ მისი მონატრება, მისი ფიქრები. Ორაკულის გაშლა არის მათთვის, ვინც ახლა მიყურებს, ან ვინც ამოირჩევს ამ ვიდეოს. ხვალ, ზეგ, ერთი თვის მერე, ერთი წლის მერე. ეს ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. აი ამ სათაურით. ვინც დაინტერესდება აი ასეთი თემით, ასეთი სათაურით. Ესე იგი, როგორ ძინავს უთქვენოთ მისი მონატრება, მისი ფიქრები. ორაკული გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა: ზოგადად თქვენი ურთიერთობა როგორ ხედავს ორაკული ამას? ზოგადად თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს ზოგადად? მეორე შეკითხვა: მისი სურვილი იყოს თქვენთან, როგორ ხედავს ამას ორაკული? მისი სურვილი, რომ იყოს თქვენთან, როგორ ხედავს ამას ორაკული? რა ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით? მესამე შეკითხვა: თქვენი სურვილი იყოთ მასთან, როგორ ხედავს ამას ორაკული? თქვენი სურვილი იყოთ მასთან, როგორ ხედავს ამას ორაკული? მეოთხე: ამ ურთიერთობის პერსპექტივას როგორ ხედავს? მეხუთე: დაოჯახების პერსპექტივას როგორ ხედავს? და ბოლო შეკითხვა: რამდენად არის ეს ურთიერთობა თქვენი, როგორ ხედავს ამას ორაკული? ვნახოთ, რამდენად არის თქვენი ეს ურთიერთობა. კარგით, პირველი შეკითხვა. ზოგადად თქვენი ურთიერთობა როგორ გამოიყურება, როგორ ხედავს ორაკული ამას? მამაკაცის მხრიდან ცოტა რაღაც გულწრფელობა არ არის. გულწრფელობას ვერ ხედავთ მამაკაცის მხრიდან. ჟღამდება მამაკაცის მხრიდან ორგულობა და მისი
ara gulțpeloba. Meore, șegitva, misi survili, igost kventan, vabnahot. Misi survili, igost kventan. Tkvenik zebi gai o čemu gargo, ukve. Misi survili, igost oret es, vam ga opili o tkvenik zebi. Mesame, Tkveni survili iqot mastan, vnahot. Tkveni survili iqot mastan. Tkveni survili aris didi ro iqot mastan, diaqatsdan. Tkven rom shekmnat mastan etat ojaxi es gindat tkven, teli guli da sulit. Meotxe, am urtiertobis perspektivas rogor khedavs orakuli. Am urtiertobis perspektiva ar aris chemu kargo. Mexute. Ase igi meotxe, am urtiertobis perspektiva daojakhebis perspektiva. Daojakhebis perspektiva. Ara ar aris Arta ujachibs perspectiva. Nu, principiu, e să-ți dai ghiveșe, că tu birat o mizerie, e să-ți opnis perspectiva, arar, da, ujachibs perspectiva, rogoric neboda. Ai nahet, e să-ți opnis perspectiva și am uvita, ai es artebi, ai hoptebit, nahet, gulis gverdi, dar cu ețar mă valde, și nec să-i tot, ai să-ți dabnele buli, ai să-ți alin uar opiti. Negativuri energie bismatarebeli aes nahevari, nahevari arcanis. Nahevari aia cât când am una teba, ma cred că cât când aris ce ca cu hilir, ca sunt talent imneuli. Da, da, ujahevis perspectiva, ai nahet, da, ujahevis perspectiva, ce se va misat, araris. La parakia ak mama katse, romelic, romelic, roituan, angrevs, ai am urtier tobas. Da, bolos, meekuse shegitva. Ramdenad aris es urtiertoba tkveni, rogor khedavs taro. Aba vnakhot. Ramdenad aris es urtiertoba tkveni. Ai chemo kargo. Moiazrebuda, rogorc tkveni, magram. Magram ise ganvitarda tkveni urtiertoba. Rom, da sa srulisken, mamakatsis mkhridan. Samtsukharoa, dalian, tkven mondomebuli iqavt, tkven khondat gotsnoba pirovnebis mimart, magram is ar gamodga iseti pirovneba, rom mieqvana es urtiertoba bolonde, rom daojakhebuli iqavit. Moklet, ar iqo ormkhrivat gultsqpeli es urtiertoba, rogorc akedan chans. Da, modit ახლა ასეთ negativ informațiaze რომ არ დავამთავროთ. Თქვენთვის შევეკითხები ორაკულს. Თქვენი პირადი ცხოვრება, აი ამის მე, ეს ხო დასრულდება ხო, აი ეს თქვენი ეს ძველი ურთიერთობა ამ პიროვნებასთან. Და აი თქვენს პირად ცხოვრებაში რამდენად არის პერსპექტივა რომ გამოჩნდეს თქვენი საბედო. Tkveni sabedo, tkven pira tskhovebashi. Imtoro es gavushvit ukve tsarsulshi, kho esia kho, mar gaekidebit kats ar undi khat, ar unda ojakhi, ar unda mokalit, ar unda. Da. Kho gavikhedot tsin, kho? Tskhoveba gzeldeba. Nakhot aba tkvens pira tskhovebashi. Vin gelodebat, rogori ikneba tkveni sabedo, aba vnakhot. Aba vnakhot. Tkveni piradi, tkvens pirad tskhovebashi, tkveni sabedos gamochenas, rogor khedavs orakuli, ai nahet, ai chemo kargo, upro kargi, tkventvis misaghebi, aba vnakhot.
Ai ce mă cargo. Magram aman arșegașinot. Aman arșegașinot. Es aris chance tkvens pirats khovrebashi siqvarulis gamochena, siqvaruli chance, sapeto chance da ai nahet, ai esets, es aris bedinierebis karti. Შეიძლება თავიდან ცოტა მიუწვდომელი მოგეჩვენოთ ეს პიროვნება და თქვათ რომ მე არ მიკადრებს და ის რა კარგია და აი მე აბალ ჩვენ შორის როგორ შეიძლება რომ მოხდეს რაღაცა და აი ასეთი აი შეიძლება ასეთი აზრები დაგებადოთ გონებაში მაგრამ სულაც არ არის მასე ეს პიროვნება შეიძლება თავიდან მართლაც მიუღწეველი გეგონოთ და ai dată bulobisa când răgătnerat, șelba sunt cu a gecurodet. Magram artișe situația, aricneba escola pe dalac teba, tu când dam schiuit de bit, da ce mă cago, ai sări pe tine repșc arte mi da gătchrat. Am pirone băsând da găvșire bit, tu când spirat schoare băși, gelodebat tidi pe tine reba, odi teba, na cot perspectiva, am pirone băsând. Მე უკვე ვშლი ამას მეორე, მეორე პიროვნებაზე გესმით, ის გავუშვით წარსულში და ეს უკვე გრძელდება თქვენი ცხოვრება. აბა ვნახოთ ახლა პერსპექტივას როგორ ხედავს ორაკული, აი ამ პიროვნებასთან თქვენს ურთიერთ, თქვენს ერთად ყოფნის პერსპექტივას. Ara, ara, ara. Აქაც ურთიერთობა გიბუჯდებათ. Ar ari perspectiva o nu razvizavte zaris chovreba chemo kargebo guli ar gaitekhot es arikneba sva ikneba razvizavt personalurat taros kartis gashlis msurveles shegaxsenet chems telefonis nomers 599777343 vimeorat 599 577 343 დამირეკეთ დამიმესიჯეთ WhatsApp-ში ან Viber-ში დავთქვათ დრო და საათი და გაგიშლით პერსონალურად ტაროს კარტს შეიარაღდით ინფორმაციით და გაფრთხილდით თქვენთვის გაიშლება ორაკული ან ოშო ძენ ტარო ან ტარო რაიდერი ნახოთ, შევხედოთ რა ინფორმაცია წამოვა. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საღამოს ორაკულის გაშლის აი ესეთი ინფორმაციები, რაც წამოვიდა თქვენკენ. გული არ გაიტეხოთ, კიდევ გეუბნებით. Რას იზავთ? Ასეთი ნათქვამიც არის, რომ ერთხელ რა ადამიანს არ წყალობს ბედი, ის არასოდეს ბედი მას არასოდეს არ წყალობს, მაგრამ იცით რა არის? Არც მასი არ არის. Arts masi araris. Ese ki es ambavi khom damtavda, kho, shekhodat meore. Imanats isits gavida tkveni tskhovrebidan. Tskhovreba gzeldeba, chemo kargo. Sanam adamiani aris akhalgazda, sanam sheuzlia siqvaruli, manamdes unda iqos ai su ziebashi. Ar gamogadgat erti gaushvit, ar gamogadgat meore gaushvit, ras vizavt. Ეძიეთ, შეგხვდებათ ნამდვილი თქვენი. Ხო გესმით? თქვენი ნამდვილი პარტნიორი შეგხვდებათ, ნამდვილი ბედი. ეთქობა არც ერთი არ იყო თქვენი ბედი და არც მეორე. გისურვებთ თქვენი ნამდვილი ბედის მონახვას ცხოვრებაში. Რომ თქვენ იყოთ დამშვიდებული, დაწყნარებული. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ორაკულის გაშლა. Მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ მოწონებით და გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი კარგი და ძვირფასი ინფორმაციები ტაროდან, ორაკულიდან. Შეიარაღდით და გაფრთხილდით ამ ინფორმაციებით. Minda gisurot bednierebă, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.